Բաղձելուտ մեսամե տոնիս, մեսամե դավալուպիս պարգլեպչ գրամատիկուլ նացիլս, դա շեմտեգի նացիլիքնեպա positive case with people, կուտնուլեպիտի բրունվա ադամիան էպտան, դա արիս կուտնուլեպիտի բրունվա, we use apostrophe s with one person or animal, apostrophe s-ի արիս կուտնուլեպիտի բրունվիս նիշանի, ես էգի, Arsebit sahals, unda da urtot apostrofi, da mi umatot AC, imistvis rom gamovkhatot kutsvneba. Chven viqenebt apostrof S with one person, ert pirovnebasdan or animal an ert tskhovaltan. Na nakhot magaliti James umbrella. Jane-ის კოლგა. ნახეთ ხომ Jane-ის შემდეგ მოდის აპოსტროფი და S-ი. ეს მიუთითებს კუთვნილებაზე რომ ეს კოლგა არის Jane-ის. შემდეგი ახსნა we use s apostrophe with two or more people. ნახეთ s და მე აპოსტროფს ვიყენებთ ორ ადამიანთან ან ცხოველთან. ოღონდ ამას კიდევ აქვს ქვევით ჩაშლილი ახსნა, ამ ჩაშლილ ახსნას შემოგთავაზებთ ცოტა მოგვიანებით. აი მაგალითისთვის ნახეთ the cook's hats. Zareulopis kudebi. Nachet esit ukvebolovdeba mzareulebi, amitom marto apostrofi ekneba da arekneba kidev esi meore. We use apostrophe s with irregular plurals. Tu arsebiti sakhelebi arian, ara tsesierebi, chven vitsit es ara tsesieri arsebiti sakhelebi, magalitad rogorits aris child da children. An romlebits aremorchilebian iset tses rogorebits aris mralobits tsarmoveba S-ის დამატებით, მრავლობითის წარმოება ES-ის დამატებით და ასე შემდეგ. ესენი არიან ისეთი არსებითი სახელები, რომლებიც თავისებურად თავისთვის აწარმოებენ ხოლმე მრავლობითებს და კიდევ გეტყვით მაგალითად child children, men men, რომელიც men eight არის მხოლობითი და men მრავლობითი it არის. Women ქალი, women ქალები. მაგალითად terfi foot feet მრავლობითი, ხომ არ ჭირდება ესი. მაგალითად კბილები tooth teeth. Magalitat tsqvari ship ship orive kholobits da mravlobitchi ertnairi rom aris. Ai aseti tipis mravlobit arsebiti sakhelebis shemtkhovashi, rodesats isini atsarmoeben kutnulebas mkholo daertaven apostrofs da es. Magram ai am cook-ze minda ro daubrunde, esegi tu arsebiti sakheli bolovdeba s-ze, anu mravlobitchi ari tsarmodgenili, magalitat gogonebi თქვა სიტყვაზე ხო როგორ არის გოგონები girls ხო თვითონ არის უკვე girls გოგონები და მე უნდა ვიფიქროთ მის კუთვნილებაზე ხო ჯერ გოგონები არიან მრავლობითი წარმოდგენილი და მე არის მათი მათ რომ რაღაცა ეკუთვნით ის ამიტომ რადგან girls უკვე ეს-ზე ბოლოვდება კუთვნილების შემთხვევაში მას არ ჭირდება აპოსტროფი და მე კიდევ ესი ანუ ორი ესი არ იქნება ამიტომ მხოლოდ აპოსტროფი დაერთვის და ეს აპოსტროფი ნიშნავს რომ ამ გოგონებს ეკუთვნის რაღაცა აი ასეთი დამახსოვრება მე მგონი უფრო ადვილი არის ვიდრე დავიმახსოვროთ აი ესი და აპოსტროფით. მოკლედ, არაწესიერების მრავლობითის შემთხვევაში მრავლობითი ის კუთვნილება გამოიხატება ასე the men's ties კაცების ჰალსტუხები და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ვიტყვი. ესე იგი თუ არსებითი სახელი, აი მარტივად არის აქ წარმოგიდგენ თუ არსებითი სახელი არ ბოლოვდება s-ზე ამ შემთხვევაში კუთვნილების წარმოებისას ის დაერთავს აპოსტროფს და ეს თუ არსებითი სახელი ბოლოვდება s-ზე კუთვნილების წარმოებისას ის მხოლოდ აპოსტროფს დაერთავს და ეს უკვე ნიშნავს კუთვნილებას. Შემდეგი ვაგრძელებთ. We use apostrophe s with animals. საერთოდ აპოსტროფს და ეს ვიყენებთ ცხოველებთან, ამაზე უკვე ვისაუბრეთ ჩვენზევითაც და მაგალითად the dog's foot, ძაღლის საჭმელი. Შემდეგი. This is Jack and Mary's laptop. Თუ ორ ადამიანს დასახელებულს ან ორ ცხოველს დასახელებულებს აქვთ ერთი რაღაცა საერთო ნივთი, რომელიც ან ერთი კუთვნილების მახასიათებელი, ანუ ერთი რაღაცა ეკუთვნის ორს და ორივესთვის ერთი არის. ამ შემთხვევაში აპოსტროფი და ესი დაერთვის მეორე რომელიც არის მას. შეიძლება იყოს აქ 3-ს კონდეს 1, 4-ს კონდეს 1. მაგალითად, იყვნენ 3 ოჯახის წევრი, დედმამიშვილები და ძმები. მაგალითად, Jane, Anne და Luca სიტყვაზე, ხო? და 3-ვეს კონდეს 1 კომპიუტერი. ვიტყვი ასე. This is Anne
Luke and Jane's computer. Imitor ertia aqs. Magra, magalitad arnian Sami da Samives tavtavianti aqs. Mashin Samives chirdeba apostrofi. Magalitad this is Anne's Luke Jane's and Luke's computers. Da ase shemdeg. Gaviketkho, rodesats aris ai კუთვნილებები წარმოდგენილი ამ შემთხვევაში თუ ერთი ნივთი ეკუთვნის რამოდენიმეს ამ შემთხვევაში ბოლო ვინც იქნება იმას ეკნება აპოსტროფი და ესე თუ წარმოდგენილია რამოდენიმე ადამიანი ან ცხოველი და მათ ყოველს თავთავიანთი საკუთრება აქვს მაშინ ყოველს ჭირდება აპოსტროფი და ესე ახლა ვნახოთ possessive case with things რა ხდება როდესაც კუთვნილებითი ბრუნვა არის ნივთებთან წარმოდგენილი ნივთების შემთხვევაში ჩვენ არ ვიყენებთ აპოსტროფსა და s we use of with things არამედ ვიყენებთ of's ნივთებთან აი მაგალითისთვის ვნახოთ ესეთი the floor of the bathroom ესე იგი აბაზანის იატაკი ხედავთ the floor of the bathroom აბაზანის იატაკი ასევე ჩვენ შეგვიძლია ოფი შეგვხვდეს ადამიანებთანაც. აი ასეთი მაგალითი. She is a friend of mine. Is არის ჩემი მეგობარი. გავიგეთ ხო? ანუ შეგვიძლია ვთქვა ასე რომ she is my friend. მაგრამ შემიძლია ვთქვა ასე she is a friend of mine. ამით დავასრულეთ ეს ნაწილი და გავაგრძელოთ უკვე შემდეგი ნაწილი შემდეგ მოსასმენში.